ღვთისმოსაობა. ღმერთო ჩემი ცხოვრებისა, ჩემი უდიდესი აღმატებული სიხარული ისაა, რომ გიცნობდე შენ და ვიცნობდე ჩემს მოაზროვნე უკვდავ სულს. ტკბილია და სასიხარულოა საკუთარ არსში ჭვრეტა, როცა მთელი ჩემი ძალა და მოშურნეობა ერთიანდება და შენკენ ისწრაფვის, როცა ჩემს სულს წკურია, რომ დაგემსგავსოს და ელტვის იმას, რომ შენში პოვოს ნეტარება. არ არსებობს ჩემთვის უფრო მეტად კურთხეული დრო, ვიდრე შენთან და ჩემს გულთან მოზიარეობაში გატარებული საათები. ო, რაოდენ სასურველია, რაოდენ სასიკეთოა ქრისტიანული ცხოვრებისთვის წმინდა სიფხიზლის სული და ღვთისთვის მოსაწონი მოშურნეობა საკუთარი სულისადმი, როცა ჩემს სულს არ ეშინია არაფრის, გარდა იმისა, რომ შეიძლება დაგამწუხროს და შეურაცხყოფოს. კურთხეულო ღმერთო, ჩემო მამაო და მეგობარო, რომელიც მიყვარს და რომელსაც მინდა ვაამო, ნაცვლად იმისა, რომ საკუთარ თავში ვხარობდე. ვიცი, რომ ეს ღვთისმოსაობის სული უმაღლესი და ყველაზე ღირსეული მიზანია ყველა გონიერი და წმინდა ქრისტიანისათვის. და ეგ ჩემი სიხარული ეფუძნებოდეს შენს განდიდებას და შენით სიხარულს. წადია, შენ დაგითმო მთელი ჩემი დრო, შინ ყოფნისას თუ გზად სიარულისას. წადია, შენ გადმოგცე ყველა ჩემი საზრუნავი და მთლიანად შენს განკარგულებაში ვიყო. არ მქონდეს საკუთარი ნება და მისწრაფება. დამეხმარე, რათა შენთვის ვცხოვრობდე საუკუნოდ. შენ იყო ჩემი უკანასკნელი და ერთადერთი მიზანი, რათა აღარასოდეს შევიყვარო ჩემი ცოდვილი თავი.